Ak didi zamtaria noembridan. Marti da aprilis tsivia. Soplat tsignis kitvisatvis sauketeso dro daiqva. Pirveli tsigni romelis saikitve kaso. Ke. Bizia Thomas Kochi. Idive. Ke. Drakuma. Argindat vashapshoy da. Akha tomsigi tobeto. Ai. Riti ცხოვრობს სოფლის ბიბლიოთეკა ინტერნეტის ეპოქაში. ბიბლიოთეკა გაიხსნა 1898 წლის ზაფხულში. კითხველი მოდის, რომელსაც აინტერესებს ახალი ლიტერატურა და რა ვიცი, ხო ცოტა შეფერხებული გვაქვს წიგნების მიღება. თუქციოდ ბავშვობაში. ნინო დადვანის ფილმის ბიბლიოთეკარის დღიური პრემიერა. ხუთშაბათს 19 საათსა და 30 წუთზე. Телеблогში პირველზე